Da ich nicht mit Jawa. Magisam mit Kuelas, როგორც ხედავთ, საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია და ანექსია გრძელდება. არაერთი განცხადება გამეკეთებია იმასთან დაკავშირებით, რომ სიტუაცია დაიძაბებოდა. Კერძოდ, ის რაც ხდება დიცში, ყოლად მიუღებელი არის და მე მოუწოდებ საქართველოს მთავრობას, ნუ მოერიდება ნურაფეს და შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყოს პატრულირება ყველა ჩვენი ტერიტორიების, რათა დაცული ვიყოთ ასეთი პროვოკაციებისაგან, რომ მათ ჩვენმა მტერმა იცოდეს ის, რომ შეუძლებელი იქნება კიდევ მიტაცება მიწების. მინდა ხაზე გაუსვა და უწოდო იგივე პრემიერ-მინისტრს, იგივე საქართველოს მთავრობის წევრებს, ოდესაც ისინი აკეთებენ განცხადებებს, რომ აკვირდებიან ევრაზიულ კავშირის მოქმედებას. ჯობია დააკვირდნენ იმას, თუ როგორ მოქმედებს ჩვენი მეზობელი, თუ როგორ იტაცებს ჩვენ ტერიტორიებს და ეს თემა აიწიონ მაღალ დონეზე. მეორე საკითხი, რაც მინდა ხაზე გაუსვა, არ მდგომარეობს იმაში, რომ არა მარტო დიცის მიმართულებით, არამედ იგივე აფხაზეთში, მაგალითად, რუსეთის საელჩოს მშენებლობისათვის გამოყოფილი არის $35 მილიონი. $35 მილიონი საკმარისი არის სოხუმის რეაბილიტაციისათვის. აქ საუბარია მხოლოდ საელჩო მშენებლობაზე. ეს პირდაპირ მინიშნება იმაზე, რომ ჩვენი მეზობელი არაპირებს არაფრის დათმობას და ეს პირდაპირ მინიშნება იმაზე, რომ არავითარი დაკვირვება ევრაზიულ კავშირზე, არავითარი მოლაპარაკება მიმართულებით არანაირ შედეგს არ გამოიტანს. ამიტომ ჯობია ჩვენ პარტნიორებთან ერთად დავაყენოთ ეს საკითხი ყველა დონეზე, დავაყენოთ საკითხი და რომ მიდის ამხელა თანხების დახარჯვა ოკუპირებულ ტერიტორიებზე იმისათვის, რომ მხოლოდ საელჩო აშენონ და მიდის პირდაპირი მოქმედება მიწების ჩვენი ტერიტორიების მიწაზემასთან დაკავშირებით. წინა მე არაერთხელ ამ სტუდიაში გავაკეთე განცხადება და ვთქვი, რომ იგივე დიცში დაიწყებოდა ეს მოქმედება, ჩვენი ბლოკპოსტები იქ არ იყო ბოლომდე განლაგებული და პირიქით ჩვენ უნდა დაგვეწყო პატრულება, რომ გვეჩვენებინა, რომ ჩვენ არ დავთმოთ არცერთ სანტიმეტრს. ამას მოყვა ის, რომ ეს არ გაკეთდა და გუშინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააკეთა განცხადება, რომ არ გამორიცხავს ამის დაწყებას. ეს უკვე გვიანია. ხაზი მინდა გაუსვა, რომ ეს უკვე გვიანია მხოლოდ დიცის მიმართულებით, მაგრამ არ არის გვიანი სხვა მიმართულებით, იმიტომ რომ მე ველოდები ძალიან დიდ საფრთხეებს და ეს ასეთ ქმედებებს პროვოკაციულს. ეს იქნება ნოემბრის თვეში, სადაც ვიცი თქვენ, რომ ევროკავშირის გაფართოებასთან დაკავშირებით იქნება განხილვა. ნოემბრის თვეში მე ველოდები სიტუაციის დაძაბვას, იგივე ყაზბეგის მიმართულებითაც, თორსაც არაერთი განცხადება გააკეთა ამასთან დაკავშირებით კოკოითმა. ამიტომ ეს განცხადებები ისე არ ხდებოდა ყველაფერი, ველოდები დაძაბვას ახალგაზრდის მიმართულებითაც. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ მზად ყველაფრისათვის, მაგრამ უფრო მძიმე სურათი ჩვენ შემექნება ოლიმპიური თამაშების შემდგომ. ამაზე ღია თმინის უკვე საუბარი რუსეთის ფედერაციაში, ამაზე იხილება უშიშროების საბჭოში, აფხაზეთის სეპარატისტთა უშიშროების საბჭოზეა საუბარი, ცხინვალის რეგიონშიც რაღაც პროვოკაციები. აქედან გამომდინარე, უახლოეს დღეებში მე მეგზაურები ევროსაბჭოში, სადაც მე ხდება საშუალება გამოვიდე ევროსაბჭოს ევროპელ დემოკრატების ფრაქციის თომაზე, მე ხდება შეხვედრები ევროპარლამენტში, ბრუსელში და შეერთებულ შტატებში, ვაშინგტონში, სადაც ღიად დავაყენებ ამ საკითხებს, თუ როგორ ხდება ოკუპირება ტერიტორიების, თუ როგორ ხდება ანექსია ტერიტორიების და თუ რა აღონიზებები გასატარებელი. მე მაქვს ჩემი ხედვა ამ მიმართულებით, თუ რა უნდა გააკეთონ ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა, არა მარტო განცხადებები, არამედ სხვა ქმედებებიც უნდა იყოს ამ მიმართული ამ თორემ, ჩვენ აღმოჩნდები ძალიან მძიმე სიტუაციაში, მხოლოდ ამხოლოდ პირისპირ ჩვენ მტერთან თუ დავრჩით. იცით რა არის, მე არაერთხელ ვთქვი, რომ რაც შეეხება კარასინი აბაშიძეს შეხვედრასთან დაკავშირებით, რომ რეალურად ქართული მხარე ბევრ რაღაცებს თმობს და ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ დათმოს სიტუაცია რუსეთთან და ღებულობს რუსეთის ფედერაციის მხრიდან მხოლოდ ამხოლოდ მართულხლათებს, მხოლოდ ამხოლოდ დაძაბულობას და მეც არაფერს. მე ვფიქრობ, რომ ეს ქართულმა მხარემ ღიად უნდა გაითავისოს, რომ ეს პოლიტიკა, დათმობითი პოლიტიკა არაფერს არ მოიტანს და ამას ჭირდება მხოლოდ ამხოლოდ ხისტი მიდგომა. ხისტი მიდგომა არ ნიშნავს იმას, რომ საბრძოლო მოქმედებს ან რა სხვა რაღაცებს. ხისტი მიდგომა ნიშნავს იმას, რომ საქართველოსთვის არის წითელი ხაზები, რომლის გადალახვაც არ შეიძლება. მე ერთ მაგალითს მოვიყვან, რა მოიტანა ამ შეხვედრებმა. მოიტანა ის, რომ ქართული საზოგადოება, ქართული პოლიტიკური სპექტრი არ გამორიცხავს ევრაზიულ კავშირს ყოფნას, ხო? პრემიერ-მინისტრი ჩახვით. როდესაც 2 წლის უკან ამაზე საუბარიც კი ზედმეტი იყო. დღეს მართლმხლათები არის მატულობს და პრემიერ-მინისტრი არ გამორიცხავს იმას, რომ ევრაზიულ კავშირი იყოს შევიდეს საქართველოს. ეს ყოველთვის მიუღებელი არის. აი ეს მოიტანა ამ შეხვედრებმა, ეს მოიტანა ამ დათმობებმა, რაც ხდება დღეს ჩვენს თავს.
იგივე ამევრაზე უკავშირთან დაკავშირებით, როგორ ფიქრობთ, იქნება საუბარი აბაშიძეს არასინის შეხვედრაზე? მე ვფიქრობ, რომ ეს დონე და არ არის ამ საკითხებთან დაკავშირებით. საქართველომ მიიღო ღია მესიჯები და ღია მესიჯები მდგომარეობს იმაში, რომ სომხეთის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ევრაზე უკავშირს არ გამორიცხავს. ჩვენ არ ვიცით რა მოქმედებები იქნება აზერბაიჯანში საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ, ეს ერთი. Და რეალურად მე ვფიქრობ, რომ ის ამ ფონზე მოხდა პრემიერ-მინისტრის განცხადება არ გამორიცხვასთან დაკავშირებით კავშირში. მე ხაზი მინდა გაუსვა, რომ ეს არ მიმაჩნია მხოლოდ მხოლოდ ისე ნათქვამად, მიმაჩნია, რომ რაღაც ერთი ჯაჭვის ნაწილი არის. და მე ვფიქრობ, რომ ქართულ საზოგადოებას ეყოფა მქონიერება, რომ ეს ასე არ მოხდეს, ამიტომ რომ არაფერი მონგებიანი ამაში არ არის. მე თქვენ სტუდიაშიც ვთქვი, კი ბატონო, თუ შევდივართ ევრაზიულ კავშირში, ღიად დაგვიბრუნონ აფხაზეთი და ცხინვალი. ღიად აღდგეს საქართველოს იურისდიქცია. და მე მაშინ მეცოდი მათ, თუ რის გამო მივდივართ, ხო სწორია? რა არის ამის ფასი? ჩვენ ღებულობთ იმას, რომ 35 მილიონი დოლარი იხარჯება მხოლოდ და მხოლოდ საელჩო შენებლობისთვის. აი, აფხაზეთი არ არის დიდი სახელმწიფო, ხო, მოდით ასე, რუსეთისათვის. აფხაზეთი არ არის სტრატეგიულად სადაზვერო ღონისძიების მატარებელი სახელმწიფო ჭყალებში, რომელსაც ჭირდება 35 მილიონ დოლარიანი საელჩო. დაფიქრდით ამას. Тура станок ჩვენ საქმე ამ მოძრაობაში. Э, Сочис олимпиадаზე თუ არ მეშლება ეს ოკუპირებული ტერიტორიები, როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოებად არიან, ხო? წაიქმნება. მე უახლოეს დღეებში გავაკეთებ ამასთან დაკავშირებით სპეციალურ განცხადებას და თქვენთან მე გავაცხადე იმასთან დაკავშირებით, რუსეთი ამზადებდა ამ სქემას, რომ საქართველოს მთავრობის წარმომადგენელთან ერთად ტრიბუნალზე მდგარიყო სეპარატისტთა ლიდერები აფხაზეთიდან ცხინვალის რეგიონიდან. და მინდა გითხრათ, რომ პირველი გამოხმაურება ამას მოყოლის, რომ 2-3 დღის უკან ჟურნალისტებმა თქვენ თვითონ გაახმაურეთ ის, რომ მედიაში მოხდა, ხდებოდა აღნუსხვა, თუ ვინ დაესწრება ოლიმპიურ თამაშებს, როგორც აფხაზეთი და ცხინვალი მოხსენებული, როგორც ცალკე სახელმწიფო და მათი მედიის წარმომადგენლები. ეს პირველი მესიჯი იყო. მე ამ წუთას თავს ვიკავებ განცხადებისგან, იმიტომ რომ ვაგროვებ მასალებს ამ მიმართულებით, რასაც წარმოგიდგენ თქვენ მედიის საშუალებებს, წარმოგიდგენ და მინდა გითხრათ, რომ რეალურად რა თქმა უნდა რუსეთი გააკეთეს ყველაფერს იმისათვის, რომ ამ ოლიმპიურ თამაშებზე აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი წარმოდგენილი იყოს როგორც დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფო. და ხაზი მინდა გაუსვა, თუ ეს ასე მოხდა, ამ დიდი ლომის წვლილი ამაში იქნება ჩვენიც, ჩვენი უმოქმედებების, ჩვენი არასტორი პოლიტიკის ამ მიმართულებით. ამაზე განგაში ეხლა უნდა დაიწყოს უკვე. ელემენტარულად მე არ ვსვამ საკითხს იმასთან დაკავშირებით, უნდა მიიღოს ქართულმა გუნდმა თამაშებში მონაწილეობა თუ არა, მაგრამ იგივე ქართულმა სპორტსმენებმა, იგივე საქართველოს მთავრობამ ღიად უნდა თქვას, რომ თუ იქ იქნება სეპარატისტთა რეგიონის წარმომადგენლები, როგორც ცალკე სახელმწიფოსი, ჩვენ ჩვენი მკაცრი პოზიცია ამ მიმართულებით უნდა დავაფიქსიროთ. ეს იქნება ოლიმპიადის თამაშებში არ მონაწილეობა თუ სხვა რაღაც მიზეზები. და ამაზე ღიად უნდა მიმდინაროს ლაპარაკი ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან და მე ვფიქრობ, რომ ამას ძალიან კარგადაც გაიგებენ ისინი და ძალიან დიდი მხარდაჭერა ექნება ამ მიმართულებით. მითუმეტეს, როდესაც იგივე შეერთებულ შტატებში სენატის წარმომადგენლები, გარკვეული სენატორები გამოსქვამენ უკვე შეშფოთებას ოლიმპიურ თამაშებთან დაკავშირებით. ელემენტარული საკითხია, თუდესაც მსოფლიო არცნობს აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის წარმომადგენლებს და მსოფლიოს წარმომადგენლები ბრჭყალებში, ასე ვთქვათ, ფართოდ უძახებს მსოფლიოს წარმომადგენლები ღებულობენ ოლიმპიურ თამაშებში მონაწილეობას, ქვეყნებზეა საუბარი, ამ ქვეყნების წარმომადგენლებთან უნდა იყოს სერიოზული დიპლომატიური მუშაობა იმასთან დაკავშირებით, რომ მათ დააკეთონ განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ თუ არ წარმოდგენილი ქვეყნები იქნებიან იქ, ამას მოყვება ძალიან მკაცრი რეაქცია. ეს აი, რო შევადაროთ მაგალითად, ავიღოთ ჩრდილოეთ კიპრი. წარმოიდგინეთ ახლა ჩრდილოეთ კიპრი წარმომადგენლები როი პრეზიდენტი რო იყოს ოლიმპიურ თამაშებზე. როგორ ფიქრობთ, ამას არ მოყვებოდა მკაცრი რეაქცია საბერძნეთიდან, პირობითად ლაპარაკობ, ან სხვა ქვეყნებიდან? უმკაცრესი რეაქცია ექნება. ჩვენ არ ვიცით ივანიშვილი აპირებს თუ არა, როგორც ივანიშვილი აკეთებს განცხადებას, ის არ იქნება პრემიერ-მინისტრი ამ პერიოდში და ამიტომ მე მიჭერს ამაზე საუბარი. მე საუბრობ იმაზე, რომ მნიშვნელობა არ აქვს, ვინც არ უნდა იყოს, ვინც არ უნდა იყოს ქვეყნის სათავეში, ვინც იქ ჩავა, მას ეს პრობლემა დახვდება. ამაში ეჭვიანება. კი ბატონო.